Aviacompaniebis sakartveloshi regularuli reisebis aghdgenas kvlavelodebia. Eurocamșirma sakartvelo mtsvane kveqnebis 15-ulshi sheiqvana. Aghnishmuli gadatsqvetileba kide 40 tsatqobs da adasturebs rom sakartvelos mtavrobam zarmatebit imushava partnior kveqnebtan. Regularuli prenebis aghdgena pirdapir ukavshirdeba pandemiis riskebs. Americii შეერთებული შტატების სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე ჯიმ რიში საქართველოს კონსტიტუციაში ასახულ ცვლილებებს ტვიტერზე გამოეხმაურა. Სენატორმა კმაყოფილება გამოთქვა 8 მარტის შეთანხმების შესრულებით და იმედოვნებს, რომ საარჩევნო სისტემის ცვლილება გაზრდის მთავრობის მიმართ ნდობას და უზრუნველყოფს პროცესში მოქალაქეთა დემოკრატიულ ჩართულობას. Სენატორი ასევე მოელის პროცესის საბოლოო დასრულებას, რაც საარჩევნო კოდექსის ცვლილებების მიღებაში უნდა გამოიხატოს. Amasobashi parlamenti დაჩქარებული წესით განიხილავს ეუთოს რეკომენდაციებზე დამყარებულ ცვლილებებს, რაც სრული წინაპირობაა არჩევნების სტაბილურ და თანაბარ გარემოში ჩასატარებად. Პროცესი კვირის ბოლომდე უნდა დასრულდეს. Მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლებისგან მიღებული მხარდამჭერი განცხადებების მიუხედავად, ქართული ოპოზიცია მშვიდ პოლიტიკურ პროცესში უხალისოდ მონაწილეობს და ხმამაღალი განცხადებებით იფარგლება. Nacionalizarea de Europoli საქართველო პარლამენტში კლავინდებურად ბოიკოტის რეჟიმში იმყოფებიან და არ მონაწილეობენ საკვანძო მნიშვნელობის ცვლილებების საარჩევნო კოდექსში შეტანის პროცესში. Ჩნდება ლოგიკური კითხვა, თუ რა პროცესს და სცენარს უნდა ველოდოთ ოპოზიციის მხრიდან ოქტომბერში, როდესაც მათი მხრიდან იგნორირებულია ყველა ის ძალისხმევა და ნაბიჯი, რაც არჩევნების მშვიდობიანად ჩატარებას გულისხმობს. Აქვე აღსანიშნია ის გარემოებაც, რომ პარტიული მედია რუპორები შესაძლებლობას არ უშვებენ ხელიდან სამთავრობო ანტიკრიზისული და ანტიპანდემიური ღონისძიებების დისკრედიტაციისათვის და ამომრჩეველზე მანიპულაციისთვის. Ერთ-ერთ ასეთ თემას წარმოადგენს რეგულარული ფრენების გახსნის საკითხიც, რომელიც მორიგი თავდასხმის საგანი გახდა. ხელისუფლებას აბრალებენ მათივე შემოყვანილი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ვიზიარის ქვეყნიდან გაშვებას. Მიუხედავად იმისა, რომ ყველა ადამიანი კარგად ხედავს კორონავირუსის პანდემიის საფრთხესა და რისკებს, აგრეთვე მეზობელ ქვეყნებში არსებულ ურთულეს ვითარებას, სპეკულაციები ამ თემაზე არ წყდება. Საკითხში მეტი სიცხადის შესატანად და ყველა კითხვაზე პასუხის მისაღებად დღის ქრონიკის ეთერში მოვიწვიეთ საქართველოს ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა, რომელთანაც ვისაუბრებთ ყველა აქტუალურ საკითხზე. Მოგესალმებით, ქალბატონო ნათია. Ვიდრე შევეხებით და გავიგებთ ვიზიართან დაკავშირებულ ამბებს, ზოგადად ვისაუბროთ ავიაფრენების აღდგენაზე. დღესთან 1 ივლისია, როდესაც თავის დროზე იყო დაანონსებული, ცხადია იმ დათქმით, რომ შესაძლოა შეცვლილიყო, რომ 1 ივლისიდან აღდგებოდა რეგულარული ფრენები. Ამავე დროს ამას წინ უსწრებდა, რომ გამოქვეყნდა ევროკავშირის სარეკომენდაციო ქვეყნების სია, 15 ქვეყნის სია, რომელთანაც დასაშვებია მიმოსვლა, ანუ ევროკავშირის ზონას ეს ქვეყნები საფრთხეს არ უქმნია, თუმცა ეს არ ნიშნავს უკვე რაიმე გადაწყვეტილებას. Აი ამ თემების ირგვლივ რა შეგიძლიათ თქვათ დღეს პროცესი რა მდგომარეობაშია? Pirul ăsta mi-a dat საქართველოს თითოეულ მოქალაქეს ეს ევროკავშირის ეს გადაწყვეტილება, ეს არ მომხდარა თავისთავად, ეს არის ჩვენი ძალისხმევის შედეგი. Ანუ ეს არის პრაქტიკულად აღიარება. Პრაქტიკულად ეს არის კიდევ ერთი აღიარება, რომ საქართველო იმ საკმაოდ ლიმიტირებული 15 ქვეყნის ჩამონათვალში მოხვდა, რომელსაც ევროკავშირის წევრი ქვეყნები აღიარებენ როგორც უსაფრთხო ქვეყანას, რომელთანაც შეუძლიათ გარკვეული დათქმებით, გარკვეული პირობებით გახსნან მიმოსვლა და ეს ახლა გაცილებით უფრო ნაკლები, ასე ვთქვათ, პროცედურის გავლა მოუწევს ამ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეებს ან იმ ქვეყნებიდან წამოსულ ადამიანებს. Ეს არის ძალიან დიდი ფაქტი, მართლაც ეს არის აღიარება პირველ რიგში ჩვენი ანტიპანდემიური ღონისძიებების ეფექტურობის. Ეხლა რაც შეეხება ამის კორელაციას ფრენებთან. Ანუ ფრენები დღეს რა ვითარებაში? რაღაც რეისები სრულდება. ხო, ეხლა აქ მთავარი მინდა განმარტო ისევ ჩვენი მოქალაქეებისთვის, თქვენი მაყურებლებისთვის. მთავარი არის ის, რომ ეს, ასე ვთქვათ, უფლება,
რაც ჩვენ მოვიპოვეთ ევროკავშირის ქვეყნებთან მიმოსვლის, გამოვიყენოთ იმდაგვარად, რომ ეს იყოს ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ და რა თქმა უნდა არასაზიანოდ. არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავაზიანოთ ის მონაპოვარი, რაც არის კეთილსაიმედო ეპიდემიოლოგიური ვითარება. სხვა თუ არაფერი, ჩვენთან რომ კეთილსაიმედო ეპიდემიოლოგიური ვითარება და მოწოდების სიმაღლეზე დგას თავრობა რისკების კონტროლით, ამიტომაც ვართ ჩვენ ამ უსაფრთხო ქვეყნების სიაში, რომელიც ორი კვირის თავზე გადაიხედება და ჩვენ კვლავაც იქ უნდა ვიყოთ ორი კვირის შემდეგ, ოთხი კვირის შემდეგ და ექვსი კვირის შემდეგ. რა უფლება არის ერთი, ცალკე არის უფლება, რომ გაქვს უფლება, მეორე უკვე მისი გამოყენება, რაც უკავშირდება რა პროცესს, ქვეყნებთან უფლის შეთანხმებას. ეხლა მოგახსენებთ, ეს სია იმთავითვე ნათქვამი არის, რომ არის სარეკომენდაციო ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის, ანუ რეკომენდირებულია, რომ ამ სიის გარეთ ისინი არ გავიდნენ ორმხრივ ურთიერთობებში არაწევრ სახელმწიფოებთან, თუმცა ამავდროულად თითოეულ წევრ სახელმწიფოს, ევროკავშირის წევრ სახელმწიფოს აქვს დატოვებული გარკვეული თავისუფლება და ეხლა უკვე თავისი ადგილობრივი ლოკალური ეროვნული ვითარების გათვალისწინებით და საკუთარი შეხედულების სამებრ ისინი თავისუფლები არიან, რომ ან დამატებითი რეგულაცია დააწესონ, ან დროებით დაუშვათ შეზღუდონ ეს სია და ასე შემდეგ. ან თუნდაც ვიღაცა სხვა ქვეყანასთან გახსნა. სხვა ქვეყანა ნაკლებად, ალბათ ამ 15 ქვეყნის გარეთ ნაკლებად უნდა გადიოდნენ, ეს არის რეკომენდაცია, მაგრამ ამ 15 ქვეყანას შორის როგორი ჩდება და რა თანმიმდევრობით და რა დროის, ასე ვთქვათ, რა გრაფიკით დააწესებენ ისინი ბაზრების გახსნას, ეს უკვე არის მათი კონკრეტული გადაწყვეტილება. ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ ეს და მონაწილეობთ ორმხრივ დონეზე ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტრო ამ მოლაპარაკებაში, ეს პროცესი მხოლოდ ახლა დაიწყო. ბევრი ქვეყანა ჯერ კიდევ მსჯელობს თავის თავრობების დონეზე რა მოიმოქმედოს, ვისთან გახსნას ამ სიიდან და ვისთან არა. ამ ეტაპზე ბოლო ერთ საათის განმავლობაში რაც შეგვიძლია ვთქვა, რომ ძალიან ცვალებადი პროცესია, რომ ცალსახად მაგალითად დაადასტურა გერმანიამ, ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმა საქართველოსთან არის გახსნილი ყოველგვარი დამატებითი პროცედურის გარეშე. დაადასტურა რამდენთაც მე ვიცი, ბალტიისპირეთიდან დაადასტურა ლიეტუვამ და დაადასტურა ლატვიამ, ასევე რომ ეს ასე ვთქვა გახსნილია, ეს მიმოსვლა და საქართველოსთან ასე დადებითი პასუხი აქვთ მათ. მაგალითად გვაქვს სხვა ნიდერლანდებმა დაადასტურა, რაც ვიცი, მაგრამ ამ ქვეყნებში, აი შვედეთმა მაგალითად თქვა, რომ კიდევ ერთი კვირა არც ერთ არაწევ ქვეყანასთან ჯერ არ აღუადგენთ, რომ მათ საკუთარი რაღაცა, ესე ვთქვათ, კონკრეტული პირობები აქვს, კონკრეტული გარემოებები, რასაც ისინი ითვალისწინებენ. და დაახლოებით 50 ქვეყანა, რომელიც ამ ევროზონაშია, ინდივიდუალურად მიმდინარეობს რეკომენდაციებზე დაყრდნობა. ეხლა ჩვენ რომ არ მიგვეღო ეს გადაწყვეტილება და პირველიდან პირველამდე ამ ერთი თვით არ გადაგვეწია რეგულარული ფრენები, რა მოხდებოდა? თქვენ ხედავთ, რომ ეხლა ევროკავშირთან ამ ორმხრივი ურთიერთობების გახსნა ეს პროცესია, რომელიც დამოკიდებულია ამა თუ იმ ქვეყანაზე. პროცესმა შეიძლება ერთი კვირა წაიღოს, ორი კვირა წაიღოს და ასე შემდეგ. ჩვენ რომ ეს არ გაგვეკეთებინა, ეს იმას ნიშნავდა, რომ სტიქიურად პრაქტიკულად აღდგებოდა დაახლოებით იგივე მდგომარეობა, რაც თუნდაც შარშან ჰქონდა. შარშან ამ დროს ჩვენ ჰქონდა კვირაში დაახლოებით 600 ფრენა. ათასობით ადამიანი ჩამოდიოდა, 80-ზე მეტი მიმართულებით. ეს არ არის მხოლოდ ევროპული მიმართულებები, ეს არის რეგიონალური მიმართულებები ჩვენი სამეზობლოდან, ეს არის სპარსეთის ყურეს ქვეყნები, ტრანზიტული მიმოსვლა, მთლიანად მსოფლიოდან ჩვენ 80-ზე მეტი გამიმართულებით გვაქვს ფრენები. სხვა შორის 2012 წელს ჩვენ რო გვიკიჟინებენ ჩვენი ოპოზიციონერი ოპონენტები, მაშინ იყო 28 ავიაკომპანია ბაზარზე, ეხლა არის 50-ზე მეტი. ფრენების მიმართულება 44 მიმართულება იყო, ახლა არის 80-ზე მეტი. აი ყველა მიმართულებით კომპანიებს უფლებები ჰქონდათ, რომ დაეწყოთ ბილეთების გაყიდვა. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, რა ქაოსი დაიწყებოდა და თან ჩვენ ჯერ ისე ვამბობ, ეს პროცესი ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან არ აგვაქვს დასრულებული, მაგრამ მხოლოდ ახლა დაიწყეს მათაც ეს პროცესი. ამიტომ ჩვენ მინდა განმარტო, მივიღეთ საკმაოდ სწორი და პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილება. რეგულარული ფრენები, ანუ აი ესეთი მასობრივი ფრენები კიდევ ერთი თვით გადავდეთ, მაგრამ ჩარტერული ფრენები და რა მნიშვნელობა აქვს ადამიანისთვის, ჩარტერული ქვია ამ ფრენას თუ რეგულარული, თუ კი საკმაოდ რეგულარულად ხორციელდება, შევინარჩუნეთ რამოდენიმე მიმართულებით და აი ეხლა თითოეულ ევროკავშირის ქვეყანასთან მოლაპარაკების დასრულების მიხედვით კიდევ დავამატეთ. ანუ ჩარტერული ფრენა უზრუნველყოფს იმას, რომ გაკონტროლდეს ადამიანები, ვინ შემოდის რომელი ქვეყანაში. არა, ეს უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენთან თანხდება დრო.
იმიტომ რომ ჩვენ ახლა დღემდე ვემსახურებით უფასოდ საკარანტინო სივრცეებით ჩვენს გზავრებს. შეიძლება ეს რეჟიმი შეიცვალოს, სავალდებულო კარანტინის მოთხოვნა სადღაც კონდეს, სადღაც არ კონდეს, გამომდინარე იქიდან თუ რა პირობებს დაგვიწესებენ ჩვენ იგივე ვიზავი ქვეყნები ევროკავშირის, მაგრამ ისევ და ისევ ეს უნდა იყოს მეტნაკლებად მონიტორინგის ქვეშ ყოფი პროცესი. ეს კარანტინი გრძელდება დღემდე. დღემდე გრძელდება. რაც თუ კითხვი, რაც თქვენ ბრძანეთ რომ დაუბრუნდებოდით შაშანდელ ნიშნულს კვირაში 600 ფრენა, უბრალოდ წარმოუდგენელი იქნებოდა ამ ნაკადის რაიმენერად. შეიძლება 600 ფრენა თვითონ არ მოეთხოვათ კომპანიებს, მაგრამ ძალიან აქტიურად ითხოვდნენ, თუნდაც 1/13-იც რომ აღმდგარიყო 200 ფრენა კვირაში. ნუ ხა ეს იმას ნიშნავდა, რომ ჩვენ არათუ რომელიმე სიაში, არამედ დიდი ალბათობით ვერ დავიცავდით იმ მონაკვეთს. თუ 1 აგვისტომდე არის, აგვისტომდეა გადაწეული, ეს ნიშნავს, რომ შემდეგ უკვე კარანტინის ვალდებულებაც ალბათ აღარ იქნება. არა, ეს არც იმას გამორიცხავს, რომ უკვე ივლისში ჩვენ გარკვეულ მიმართულებით არ ქონდეს კარანტინის ვალდებულება, ამაზე კონკრეტულად ორ ხრივ ფორმატში მსჯელობთ ამა თუ იმ ქვეყანას. ორ ხრივ შეთანხმება რას გულისხმობს, რომ მხოლოდ იმ ქვეყნის მოქალაქეებს აქვთ უფლება შემოსვლის და ტრანზიტული სხვა მგზავრები ვერ ჩაუვლიათ. ეხლა ეს არის უკვე ის დეტალები, რომელიც ჩვენც ხო მუშაობთ ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან, მათაც მხოლოდ ეხლა აყალიბებენ ამ წესებს. მე არ მაქვს ბოლოდინი, რომ ერთ დღეში და ორ დღეში ეს მოხდება. ალბათ გარკვეული დღეები დაჭირდება ამას. სწორედ ამიტომ ჩვენ ამ პროცესს მართავ. მინდა ვთქვა, რომ არ შეექნებათ პრობლემა საქართველოსში ჩამოსვლის ჩვენს ემიგრანტებს, საქართველოს მოქალაქეებს. ჩვენ მთელი ამ პანდემიურ პერიოდის მანძილზე ბევრ სხვა ქვეყანასთან, ქვეყნისგან განსხვავებით საკმაოდ მაღალ დონეზე ვახორციელებდით მათ გეგმაზომიერ შემოყვანას. ეს პროცესიც ასევე გაგრძელდება. ამ კუთხით პრობლემა არის. მოქალაქე გასაგები სხვა რეჟიმში. ეხლა რა შეიძლება ჩვეულებრივად, ასე ვთქვათ, ტურისტული მგზავრი, უბრალოდ ევროპაში წასვლის სურვილი და ასე შემდეგ. აი, გამჭვირვალე პროცესია, თითოეულ ქვეყანასთან მუშაობთ, რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს ის ქვეყანა საქართველოსთან მიმართებაში, ჩვენც ვალდებული ვართ, რომ გარკვეული სიმეტრია შევინახოთ. ეხლა დაუბრუნდეთ მთავარ საკითხს, რა შეეხება ვიზიარს და მის გარშემო ამ თქმა რაჟიოტაჟს, ანუ თქვენი პასუხიდან უკვე ისედაც გასაგებია, რომ პირველ რიგში უნდა მიიღწეს ქვეყანასთან რაღაც ორმხრივი შეთანხმება ურთიერთ მიმოსვლაზე და უკვე კომპანიები ამის მიხედვით უნდა დაგეგმონ თავიანთი ფრენები, ხო? ეს უკვე მეორე ხარის, ხო, მეორე ეტაპის სამუშაოა და მათ შორის არამხოლოდ ვიზიარი, არამედ ნებისმიერ კომპანიას მოუწევს ამ პროცესის გავლა. რატომ ატყდა ვიზიარის გარშემო ერთგვარი აჟიოტაჟი? რას გულისხმობს? ანუ მე როცა ინფორმაციას თვალყურს ვადევნები, ეს აჟიოტაჟი გამოიწვია კოდურმა სიტყვამ ბაზამ, რომ აქ იყო რაღაცა ბაზა, ორთვითმფრინავიანი ბაზა, რომელიც ესე ვთქვათ გავიდა საქართველოდან და ამას მოყვა რაღაცა დიდი ეკონომიკური კოლაფსის ეფექტი. მოგახსენებთ. პირველ რიგში, სანამ შეფასებას მივცემ, რატო ატყდა აჟიოტაჟი, ვიტყვი რა არის ფაქტი, რომელიც ჩვენც დავადასტურეთ და თვითონ ვიზიარის ოფიციალურმა წარმომადგენელმა მას ჰქონდა მედიასთან დღეს საკმაოდ ხანგრძლივი ბრიფინგი, ყველა კითხოს გასცა პასუხი. ვიზიარი არც არ გადის, ვიზიარი რჩება საქართველოს ერთგული და საქართველოს მოსახლეობის ერთგული. ვიზიარი ძალიან დიდ იმედებს შორს მიმავალ გეგმებს ამყარებს საქართველოსში ყოფნაზე და შარშან იყო ზუსტად, რომ ვიზიარმა პრაქტიკულად დაანონსა კიდევ 30%-ით ფრენების მიმართულებების დამატება. იმ ფონზე შემოვიდა მეორე კომპანია რაინიერი, იგივე ტიპის. რაინიერი შემოვიდა პარალელურად და ეს არის მონაპოვარი, რომელიც ჩვენმა პოლიტიკამ მოიტანა, ღიაცის პოლიტიკამ და კონკურენციის პოლიტიკამ. ეხლა რაზე იყო საუბარი? ეხლა აი, როდესაც საუბარი არის ფეიკ ნიუსებზე, მინდა ვთქვა, რომ ეს არის ერთ-ერთი კლასიკური მაგალითი ფეიკ ნიუსის. ხა მე შეიძლება ჩემი ვარაუდი მქონდეს, რატომ ეხლა? ალბათ იმიტომ ატყდა ეხლა, რომ რაღაცით ვიღაცას ალბათ უნდოდა გადაეფარა ის დადებითი მონაპოვარი, რაც უკავშირდება საქართველოს მოხვედრას იმ უსაფრთხო ქვეყნების სიაში. ეს თვითონ იმხელა მონაპოვარია 15 სახელმწიფო, რომელშიც დიდი მონსტრი სახელმწიფოები ვერ შევიდნენ. მეტყვი, მთავარი და გადამწყვეტი აქ არის, როგორი მოქმედა მთავრობამ პანდემიის დროს. ჩვენმა მთავრობამ მიიღო უმაღლესი შეფასება ამ სიაში პირველივე წრეზე მოხვედრის გამო. ჩვენ რასაც დავპირდით საქართველოს მოსახლეობას, რომ ვიქნებით პირველები უსაფრთხო ქვეყნებს შორის, ჩვენ ვართ პირველები. ეს იმდანაც დიდი და დადებითი ფაქტი იყო, რომ როგორც ჩანს ამის რაღაცნაირად გადაფარვისთვის მოხდა ეს. რის გამო მოხდა? პარკინგისთვის, არც მეტი და არც ნაკლები. პარკინგი, ანუ ის ფაქტი,
უწინარი ფაქტი, რომ ვიზიერმა თავისი ხომალდები პანდემიის დაწყების დროს, ანუ რამოდენიმე თვის წინ, გადაიყვანა პარკინგზე ბუდაპეშტში, ანუ იმ ქვეყანაში, საიდანაც არის თვითონ ვიზიერი, რაც სუფთა მათი შიდა რაღაცა, ასე ვთქვათ, კომპანიის გადაწყვეტილება იყო ხარჯების მინიმიზაციით, იქ მოხდა ამის ისე მიწოდება მოსახლეობისთვის, რომ ვიზიერი თურმე გადის საქართველოს ბაზრიდან, თან ბაზა კი არა, ბაზრიდან, აი ესეთი ის იყო მიწოდებული. Ехла, დღეს კარგი, რომ ძალიან ნათელი პასუხები გაიცა ამაზე, თვითონ ვიზიერის წარმომადგენელმა თქვა, რომ ჩვენ საქართველოში ბაზას არ ვაუქმებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ორი ხომალდი არის განპირობებული საქართველოსთვის, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს პარკინგზე, სად დააყენებ ამ წუთში ამ ხომალდს, ეს უკვე უბრალოდ იმას ადასტურებს, რომ საქმეში არ არიან ჩახედულები, ვინც ამაზე საუბრობს. მთავარია რეისები, რომელიც სრულდება და ერთთვის ნავი დაფინანსდება. ხო, ეხლა რაც შეეხება რეისების აღდგენას, ეს არის, დაუბრუნდეთ ჩემ პირველ კომენტარს რა და თქვენ კითხვაზე პასუხს, არის პირდაპირ დამოკიდებული იმ ქვეყნების პოზიციასთან და გადაწყვეტილებასთან, რაც ძალიან მალე გვეცოდინება. მაგალითად, მათი რეისები ძალიან დიდი რაოდენობა იყო პოლონეთი და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ პოლონეთიც დაადასტურებს ჩვენთან, ასე ვთქვათ, დაწყებას, ორქრივი მიმოსვლის და მაშინ ამაზე ვიმსჯელებთ. უკვე ამთავითვე ვიცით, რომ ბალტიისპირეთის მიმართულებით ალბათ უნდა აღვადგინოთ რაღაცა მომენტიდან, უბრალოდ რა პირობით მოხდება, რა სიხშირით მოხდება, როგორ დავიცავთ ჩვენ საკუთარ ბაზარს იმ ნაკადისგან, რაც წამოვიმოთ, რომ დღესაც ის 2-3 кейსი, რომელიც ყოველდღე ჩვენ გვემატება, როგორც ესე არის იმპორტირებული. ხო, ხან ძღოლი შემოვა საქართველოს ტერიტორიიდან, გარედან შემოტანილი და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 2-3 მაგივრად შეიძლება იყოს გაცილებით მეტი, იმიტომ რომ ვიზიტორების რაოდენობა ჯერადობით გაიზრდება. ხო, ამ პროცესში და მართა. დიდი გამოწვევაა, მაგრამ ჩვენ ამას ისევე კარგად მართავთ, როგორც აქამდე მართეთ. იყო საუბარი, რომ თითქოს ძალიან ბევრი ათობით ადამიანი, 150 ადამიანი ემსახურებოდა აი ამ ორ თვითფრინავს და ეს ხალხი რჩება უმუშევარი. ანუ ვინ ემსახურებოდა, როდესაც ვიზიარი თქვა, აქ რჩებოდა თვითფრინავი, რაღაც შემოწევას გადიოდა და როგორ არის დაკავშირებული? ხო, ნუ ეს კითხვა ასევე იქნა დასმული ვიზიარის წარმომადგენლის მიმართ, სათავო ოფისთან ჰქონდა მედიას კომუნიკაცია და მე უბრალოდ მას დავესესხები, იმიტომ რომ ეს კომპანიის, რა თქმა უნდა, შიდა გადაწყვეტილებაა პირველ რიგში. ის ამბობს, რომ ვინაიდან არაპირებენ ამ ეტაპზე, ამ ეტაპზე ყველა ნებისმიერი ბიზნესი ამბობს ამ დათქმას, თუ არანა ვინიც ის ამდახას გაგრძელდება პანდემია, მაგრამ ამ ეტაპზე ისინი ვინაიდან არაპირებენ ბაზის გაუქმებას, ეს იმას ნიშნავს, რომ მათი მისწრაფება და ამოცანა არის, რომ არც ერთი თანამშრომელი არ იყოს, ასე ვთქვათ, დათხოვილი სამსახურიდან. საჭიროების შემთხვევაში ისინი განიხილავენ, რომ მათ შესთავაზონ თუნდაც ალტერნატიული ლოკაციები, თუ კი დაუშვათ პროცესი სრულფასოვანი ვიზიერის მიერ ფრენებისა, ეს აღდგენა რაღაცა გარკვეულ დროს წაიღებს. ანუ რაც ავარია, ამ თანამშრომლებზე კომპანია ზრუნავს და ამ კუთხით პრობლემა არ უნდა იყოს. ეს კიდევ ერთი ნაწილია იმ უცნაური აჟიოტაჟის, რომელიც ამის ირგვლივ ატყდა, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს არის, რა თქმა უნდა, პოლიტიკური სპეკულაციები პირველ რიგში, ვფიქრობ კიდევ ეს ასეც არის. ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები არ თაკილობენ და არც ერთ, ასე ვთქვათ, მოგონილ ნიუს არ, ასე ვთქვათ, ყველაფერს იშველიებენ იმისთვის, რომ მართლაც დისკრედიტირება, როგორც თქვენ შესავალში თქვით, მოახდინონ ჩვენი ანტიპანდემიური ქმედებების. თქვენ იცით, რომ როდესაც ჩვენ ვებრძოდით პანდემიას, ისინი ებრძოდნენ, ჯერ პირბადეებს ებრძოდნენ, მერე კარანტინებს აკრიტიკებდნენ და ებრძოდნენ, მერე ებრძოდნენ და პუნალობის მეთოდს და ეს არ დასრულდა. პუნალობის მეთოდს ებრძოდნენ, დღესაც ებრძვიან იმ მეთოდს, რომელთაც ჩვენ ვაკონტროლებთ საზღვრებს, რომ არ შემოაღწიოს გარედან პანდემიამ და ვირუსმა ჩვენთან. ხალხს ებრძვიან პრაქტიკულად, ასე გამოდის. ჩვენ რამდენიმე წუთი გრძელდება გადაცემის დასრულებამდე და ამიტომ თუ შეიძლება მოკლედ კიდევ ერთ საკითხს შევეხოთ, ეს ხება უკვე ინვესტიციებს და ბოლო პერიოდის მნიშვნელოვან საკითხებს. ერთ-ერთი ეს არის შავი ზღვის შელფში ლიცენზიის გაცემა გაზის მოძიებაზე და ნავთობის, საუბარია აგრეთვე ინვესტიციაზე, ამერიკულ ინვესტიციაზე ენერგეტიკის სფეროში, რა სიტყვით აი ამ პროცესზე, რომელიც პარალელურად აი ამ რთულ კრიზისულ პერიოდში მიმდინარეობს ქვეყანაში. ხო, ეს არ არის მარტივი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი გლობალური კრიზისია ეკონომიკური, ინვესტორები საკმაოდ რთულად იღებენ გადაწყვეტილებებს, მეორე კიდევ მობილურობა არის შემცირებული და რთულია, რომ ფიზიკურადაც ჩამოხვიდე ეხლა ერთი ქვეყნიდან მეორეში იმისთვის, რომ მიიღო გადაწყვეტილება, და მით უფრო მნიშვნელოვანია და მისასალმებელია, რომ მიუხედავად ამ სირთულეებისა, რამოდენიმე მნიშვნელოვანი ინვესტიცია დაანონცდა და რამოდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი დაიწყო აი ამ პანდემიის
pandemiis, așa tot cuat pirobepsii să cartuieloși. Pirveli, răzcoi năxenete, sariz americului investiția, Cerberusia, riserterti udi desa investițio, fondi americi șerte bustate, și romansa cea specialuri tavi se apilere buli companie, șeknili să cartuieloși, canaclebat energia și ți rehesepsi, investiții și așa debat, isini, acorțiele, ben hudzemet proiect, da, jamșie, sarim țire, țire hesevi, da, le-am uvnebe, legare mostuis, de acolo, ormuzdat megavati, da, sota meti, jamuri, simt la vre, am bolodros, ide vori, da, mate, vitip țire hesis proiecti, da, non se smagat, anu, acțele, ben am proces, mi-u hedavat, am gamuțovisa. Meure, da, martla, zalian, sa si harulu, ahali, am bavi, ezaris, rom, naftobis, mopovebis, da, gais, mopovebis, peroși, ciuen, gamuvat, schadet, ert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 
მთავრობა მიიღო და გამოიმარჯვა გიგანტმა კომპანიამ, ნომერი მეორე ავსტრიული კომპანია და ნომერი მეათე ევროპული კომპანია აი ამ სფეროში ეს არის OMV და აი ამ OMV ჯგუფის წევრი OMV პეტრომი, რომელიც შექმნილია ერთობლივად ავსტრიული ჰოლდინგისა და რუმინეთის მთავრობის მიერ, რომელიც არის რუმინეთში ძალიან დიდი განვითარების და პროექტის ერთ-ერთი სულისჩამსხმელი, იქ მილიარდ ნახევარზე მეტი ინვესტიცია იქნა ჩადებული, დიდი აღმოჩენა გაკეთდა და აი ეს კომპანია შემოვიდა საქართველოში და თუნდაც მარტო საძიებო სამუშაოებში 30 მილიონზე მეც დახარჯავს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ ერთი საინტერესო პროექტი ხშემილე ვისარგებლო და დავაანონსო და ამ დღეებში გვექნება ჩვენ ამ პროექტის დიდი პრეზენტაცია, სამეგრელოში განხორციელდება. ეს სხვა შორის არის ჩინური რეალოკაციის ტენდენციის ერთ-ერთი პირველი მერცხალი, შეიძლება ვთქვათ, საკმაოდ ცხვილი ჩინური კომპანია HIPP გადმოდის საქართველოში და აპირებს, რომ პლასტმასის გადამამუშავებელი საწარმო ააშენოს სამეგრელოში, ხორგაში, რომელიც გადაამუშავებს ნარჩენებს და რეალურად საშენ მასალები იქნება მიღებული, რომელიც ძალიან მოთხოვნადია ჩვენ ბაზარზეც და რეგიონის ბაზარზეც. ძალიან, ასე ვთქვათ, მოწადინებულები არიან, რომ ეს ინვესტიცია სწორედ საქართველოში განხორციელდეს, იმიტომ რომ ევროპასთანაც უნდათ ვაჭრობა. ეს სწორედ ის არის, რის გამოც ჩვენ ფიქრობთ, რომ მეტი კომპანია გადმოვა საქართველოში დღესდღეობით. შეიძლება ის იყოს ჩინური, შეიძლება ის იყოს ევროპული, მაგრამ რეალოკაცია, დივერსიფიკაცია აი ესე იმუშავებს. და ეს არის სულ რამოდენიმე რაც ახლა დავასახელე და ჩვენი დრო ამოიწურა სასიამოვნოა იმის მოსმენა, რომ ის ძალისხმევა, რომელსაც ჩვენ ხშირად ვაშუქებთ და რაზეც ერთად საუბრობთ, გარკვეულ შედეგს უკვე იძლევა და ყველა მიმართულებით ენერგეტიკა იქნება თუ ინვესტიციების გადმოტანა იქნება, ჩვენ გვაქვს პროგრესი ამ პრინციპული წლის მიუხედავად. ცხადია, რომ ჩვენ ამ პროგრესს გავაშუქებთ. დღევანდელი დღის ქრონიკა კი დღეს დასრულებულია. ეთერში დაბრუნდებით ხვალ 5 საათიანი ქრონიკის შემდეგ. ნახვამდის.